საქართველოს ტერიტორიის ნაწილის გადაცემისკენ მიმართული ქმედების ბრალდებით პროკურატურამ სამთავრობო კომისიის ორი ყოფილი წევრი დააკავა. Საგარეო საქმეთა სამინისტროს მეზობელი ქვეყნების დეპარტამენტის სასაზღვრო ურთიერთობათა სამსახურის უფროსი ივერი მელშვილი და შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის სახმელეთო საზღვრის დაცვის დეპარტამენტის მთავარი ინსპექტორი ნატალია ილიჩოვა. Ამ საქმეს უწყება 17 აგვისტოდან იძიებს. Მოწმის სახით უკვე 60-მდე ადამიანია გამოკითხული. Მნიშვნელოვანი დოკუმენტები, მათ შორის კარტოგრაფიული მასალებია ამოღებული ეროვნული არქივიდან, საჯარო რეესტრიდან, სასაზღვრო პოლიციიდან, ეროვნული უშიშროების საბჭოს, საგარეო საქმეთა სამინისტროს არქივებიდან, ასევე პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან, ეროვნული ბიბლიოთეკიდან, გარემოს და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოებიდან. დაკავებულებს 10-დან 15 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. Да прокуратурис информации, да кавебулебис кмедебис шедегат, сакартвелос историулад кутнили территориебис дакаргвис саптхе шеикна. Саубария 3500 хектар партобзе. Сагамудзебо уцхебис цнобит, Мелашвили да Иличова, самтавробо комиссиис цевребс 1937-38 цлебис топографиули рукис дедан сумалавден, ромелиц рамдениме дгис цин Иличовас самушао кабинетидан амоигэс. Ино аргулиания темит пирдапир етерши. Леван, თავდაპირველად გეტყვით, რომ დაკავებულებს ბრალს ოფიციალურად ხვალწარუდგენენ, წინასწარ არის ცნობილი, რომ აღკვეთის სახით გენერალური პროკურატურა დაკავებულების მიმართ პატიმრობას მოითხოვს, რაც შეეხება დაკავებულებს. Ისინი ბრალს არ აღიარებენ, უფრო კონკრეტულად კი ივერი მელაშვილი ბრალს არ აღიარებს, მისი ადვოკატი ამბობს, რომ ის სახელმწიფოს ანტისახელმწიფოებრივ გადაწყვეტილებაში თავადვე ადანაშაულებს. Რაც შეეხება ნატალია ილიჩოვას, ამ დროისთვის მას უფლებადამცველი არ ყავს, შესაბამისად მისი პოზიცია ჩვენთვის უცნობია. Დღეს გენერალურმა პროკურატურამ საგანგებო ბრიფინგზე თქვა, რომ დაკავებულები არიან დელიმიტაციისა და დემარკაციის სახელმწიფო კომისიის ყოფილი წევრები. Საუბარია იმაზე, რომ მათ მიზანმიმართულად გადამალეს და დაუმალეს სახელმწიფოს ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი. Საუბარია 1938 წლის რუკაზე, რომლის მიხედვითაც უნდა დადგენილიყო საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის საზღვრები. ამის ნაცვლად კი საზღვრების დადგენა ხდებოდა 1960 წლის რუკით, რომელიც ქვეყნის ისტორიულ საზღვრებს რეალურად არასახავს. ბრალი საკმაოდ მძიმეა, ბრალის დამტკიცების შემთხვევაში სახელმწიფო კომისიის ყოფილ წევრებს 15 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. Ქვეყნისთვის ისტორიული მნიშვნელობის საქმეზე გენერალური პროკურატურა წერილობით განცხადებას გასცდა და დაკავებების ეტაპზე გადავიდა. დაკავებულები არიან დელიმიტაციისა და დემარკაციის სახელმწიფო კომისიის ყოფილი წევრები. ივერი მელაშვილს და ნატალია ილიჩოვას გამოძიება ქვეყნის საზიანოდ მოქმედებაში ადანაშაულებს და ადგენს, რომ მათი გადაწყვეტილებების და ქმედებების შედეგად საქართველოს ისტორიულად კუთვნილი ტერიტორიების დაკარგვის საფრთხე შეიქმნა. Ам историис вцели амбави ки 1938 წლის რუკით იწყება, რომელიც პროკურატურის მტკიცებით კომისიის წევრებმა გადამალეს, რის შემდეგაც აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის საზღვრის დადგენა ქვეყნის ინტერესების მიღმა და თან არარელევანტური დოკუმენტებით ხდებოდა. Комиссия СМИР ცალკეული მონაკვეთების ისტორიულად დადგენილი საზღვრის საწინააღმდეგო შეთანხმების შედეგად დაახლოებით 3500 ჰექტარი საქართველოს კუთვნილი ტერიტორიის დაკარგვის საფრთხე შეიქმნა. Წითელი ხიდის მიმდებარე დაკარგვის საფრთხის წინაშე აღმოჩნდა 39.8 ჰექტარი. ჯანდარის ტბის მიმდებარე 272.1 ჰექტარი. ჯანდარის ტბის ჩრდილო-აღმოსავლეთით 64.3 ჰექტარი. Ასევე დაკარგვის საფრთხის წინაშე აღმოჩნდა ჩიჩხიტურის კოშკის და დავით გარეჯის მიმდებარედ 265.9 ჰექტარი. Რამდენიმე წუთში მოყოლილი ისტორიული ამბის ვიდეო ვერსია პროკურატურამ გაავრცელა. საგანგებო ბრიფინგზე მთავარი საგამოძიებო უწყება. საქმის დეტალებში შედის და პირველად ამბობს, რომ ბევრი წლის წინ დამალული რუკა გამოძიებამ ნატალია ილიჩოვას სამუშაო კაბინეტში იპოვა. პროკურატურის განცხადებით დაკავებული ილიჩოვა ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს დოკუმენტს დაახლოებით 20 წელი მალავდა. საუბარია რუკაზე, რომელიც 1938 წლით თარიღდება და რომელზეც საქართველო და აზერბაიჯანი ბევრი წლის წინ შეთანხმდა, რომ საზღვრების დადგენა სწორედ ამ დოკუმენტის მიხედვით მოხდებოდა. ნაცვლად ამისა კომისია ხელმძღვანელობდა 1960-80-იანი წლების დოკუმენტებით, რომელიც ეწინააღმდეგება ქვეყნის ისტორიულ საზღვრებს. მისი პირადი კაბინეტიდან ამოღებული არის
ერთი 200000-იანი მასშტაბის 37-38 წლებით 1937-38 წლებით დათარიღებული რუკის დედანი. Ეს გახლავთ სწორედ ის რუკა, რომელიც ასახავდა საქართველოს ისტორიულ საზღვარს და ყველაზე რელევანტური დოკუმენტი იყო დემილიტაციის პროცესში. Დადგენილია გამოძიების მიერ, რომ აღნიშნული ბრალდებული, ისევე როგორც მეორე ბრალდებული, იმ ცნობილი იყო ამ რუკის თაობაზე, რომ დედანი მათვის ნებისმიერ დროს ხელმისაწვდომი იყო და განზრახ ამ ინფორმაციას უმალავდნენ კომისიის დანარჩენ წევრებს. თითქმის 20 წლის მანძილზე ეს რუკა პირადად ილიჩოვას ნსთან ინახებოდა, თუმცა კომისიის წევრთა არაერთი მოთხოვნის მიუხედავად მათ ეს რუკა არ გამოიყენეს და ყოველთვის აპელირებდნენ, რომ ეს რუკები არ არსებობდა საქართველოში. Რაც შეეხება საგარეო საქმეთა სამინისტროს თანამშრომელს იმს, ასევე მისი პირადი სამუშაო კაბინეტში ჩატარდა ჩხრეკა. Აღსანიშნავია, რომ გამოძიებას პირველ ეტაპზე ბრალდებულმა, მიუხედავად იმისა, რომ სასამართლოს განჩინება არსებობდა დოკუმენტაციის ამოღებაზე, არ გადაეცა გამოძიებას. 1970-იან, 80-იან წლებში ბოლოს გამოშვებული ის რუკები, რომლითაც რეალურად ხელმძღვანელობდა ბრალდებული საზღვრის გავლების პროცესში. Თუმცა მას შემდეგ, რაც სასამართლოს განჩინებით ასევე ჩხრეკა ჩატარდა ბრალდებულის სამუშაო კაბინეტში, შემდეგ იქნა უკვე აღმოჩენილი ეს რუკები და ბუნებრივია ექსპერტიზას გადაეცა შემდეგი კვლევებისთვის. ორივე ბრალდებულმა ფაქტიურად განზრახ დაუმალა გამოძიებას ეს მნიშვნელოვანი კარტოგრაფიული მასალა. Упрецедентно сакмезе бралдебулта цре შესაძლოა კიდევ გაიზარდოს. Ამის შესახებ განცხადება დღეს მთავარ საგამოძიებო უწყებაში გაკეთდა, სადაც ითქვა, რომ 60-მდე ადამიანი უკვე გამოიკითხა, მათ შორის არიან ყოფილი მაღალჩინოსნებიც. Сакмезе გამოკითხული არიან მათ შორის ყოფილი მაღალჩინოსნების პირები. Მე ვახსენე, რომ 60-მდე პირია გამოკითხული და ბუნებრივია, ვინც ფლობს საქმისთვის მნიშვნელოვან ინფორმაციას, მოხდება ყველა ასეთი მოწმის გამოკი. Ჩვენ მუშაობთ ყველა შესაძლო ვერსიის გადამოწმების კუთხით. Მათ შორის სააკაშვილის საკითხთან დაკავშირებითაც მუშაობთ. ყოფილი თუ მოქმედი თანამდებობის პირებს არ არის გამორიცხული გამოიკვეთო სხვა პირთა პასუხისგებლობაც. Დაკავებული მელაშვილი და ილიჩოვა წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანეს. ივერი მელაშვილის მონახულების შემდეგ ადვოკატი ამბობს, რომ დაკავებული ბრალს არ აღიარებს და სახელმწიფოს ანტისახელმწიფოებრივ გადაწყვეტილებაში თავად ადანაშაულებს. ბატონი ივერი მელაშვილი მისთვის წარდგენილ ბრალდებას არ აღიარებს სასახად, გამორიცხავს რაიმე ფორმით გამოძიებასთან თანამშრომლობას, იმიტომ რომ მის მიმართ და მისთვის ეს ყველაფერი არის ძალიან დიდი შეურაცხყოფა. მისი პოზიციით ეს ყველაფერი უკავშირდება პოლიტიკურ მოვლენებს. ეს არის მისთვის ერთადერთი ახსნა, თუ რატომ შეიძლება დაწყებულიყო მის მიმართ სიცხის სამართლებრივი დევნა და ზოგადად ამ საქმის წამოწევა. მიმაჩნია, რომ რაც ილაპარაკეს, იყო სიცრუე და გამოძიების და ყველაფრის რაც იქნება შედეგად, მე მგონი ფარდა ეხდება ამ სიცრუეს და დაიშებიან ყველა ისინი, ვინც ამ სიცრუეში ღებულობს მონაწილეობას. არჩევნების წინ აგორებენ ტალღას, რომ ვითომ ეს შეთანხმება როცა მოხდა, მაშინ იყო ნაციონალების მთავრობა. ჩემი ხმარი არ არის ის, რა ქვია, პარტია არც ნაციონალების მომხრეა, არც არავის პარტიული არ არის. თავის საქმეს აკეთებს. მაგრამ ეს უბრალოდ გაიჭყლიტა. გაიჭყლიტა ამ ორ დიდ მონსტრს შორის, ეს არის ოცნება და ნაციონალები. ის დოკუმენტები, რომლითაც კომისიის წევრებს საზღვრის დადგენისას უნდა ეხემძღვანელათ და რომლითაც იხემძღვანელეს, ექსპერტებმა უკვე შეისწავლეს და თქვეს, რომ კომისიამ საზღვრების ნაწილი შეუსაბამო დოკუმენტებით დაადგინა. მამონახაზი სულ სხვა მიზნებისთვის კეთდებოდა, საერთოდ ასეთი პრაქტიკა არსებობს კარტოგრაფიაში, თქვა რუკების შემდეგ გამოცემისათვის, რომელიც არის პრაქტიკულად შეიძლება თქვას კარტოგრაფიული პროტეზი. იქ არის მხოლოდ დატანილი საზღვრის ხაზი რუკების შემდეგი გამოცემის სახელმძღვანელოდ და არის ასე ვთქვათ ძალიან ზოგადად გატარებული საკოორდინატო ბადე. მეტი იმაზე არაფერი არ და ხელ შესრულებული პირობითი აღნიშვნები. ასეთი დოკუმენტი არ შეიძლება რომ გამოყენებული იქნეს ისეთი სერიოზული საქმის, როგორც არის სახელმწიფო საზღვრების დელიმიტაცია. გენერალური პროკურატურა დაკავებულებს ბრალს ოფიციალურად ხვალწარუდგენს. სავარაუდოდ ხვალვე იქნება სასამართლო პროცესი, სადაც ცნობილია, რომ სახელმწიფო ბრალდება აღკვეთის სახით პატიმრობას მოითხოვს. ძიება 308 მუხლით მიმდინარეობს, რაც 10-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.